განვრცობთ ბიზნეს კურიერს. აჭარის მთავრობამ იპოთეკარების პრობლემასთან დაკავშირებით გამოსავალს მიაგნო, თუმცა თავად დაზარალებულები ამტკიცებენ, რომ მხოლოდ ნაწილობრივ. იმ ოჯახებს, რომელთაც კერძო მევახშების მიმართ პრობლემური ვალი 2008 წლის ომის შემდგომ დაუგროვდათ, აჭარის მთავრობა ლიბერტი ბანკთან ერთად დავლიანებას შეღავათიანი პირობებით გადაუფარავს. თუმცა დახმარების ეს პაკეტი არ ეხება მათ, ვისაც არა მევახშების, არამედ ბანკების ვალი აქვთ. ასეთი ვალი კი ქობულეთში რეგისტრირებული 94 დაზარალებული ოჯახიდან თითქმის ყოველ მეორეს აქვს. პროექტს აჭარის მთავრობის მხარდაჭერით განახორციელებს ლიბერტი ბანკი. პროექტი იქნება სამწლიანი. შესაბამისად, სამი წლის განმავლობაში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან დაიფარება პროცენტი, გაცემული სესხები იქნება 15%-ში, შესაბამისად აჭარის ბიუჯეტიდან დაიფარება 12%. სამი წლის შემდეგ შემდეგაც პროცენტი დამთავრდება ლიბერტი ბანკი ღებულობს ვალდებულებას, რომ სესხები გადაფაროს უკვე ბაზარზე არსებული საბაზრო განაკვეთით, რაც იქნება. რაც შეეხება ბანკებს, შესაძლებელი არის შემდეგ მოხდეს შეხვედრა ბანკებთან და იყო არაერთი შეხვედრა ბანკებთან მიმართებაში და თხოვოთ, რომ კიდევ ერთხელ მოხდეს ამ ადამიანების რესტრუქტურიზაცია. სავარაუდოდ საუბარია 100-მდე სესხებელზე, რომლის, ასე ვთქვათ, გაცემა უკვე ლიბერტი ბანკის პრეროგატივა ფინანსური ანალიზისა და უზრუნყოფის შეფასების საფუძველზე. თუ მათ ეკნებათ მიმდინარე, ასე ვთქვათ, შემოსავლის წყარო, ვთქვათ, ეს იქნება საოჯახო ტიპის სასტუმრო თუ ასე შემდეგ და შესაბამისად უზრუნყოფაც უნდა იყოს ადეკვატური. კერძო მევახშებისა და მიკროსაფინანსოების ფინანსება და ბანკების საქმე ჯერ გარკვეული არ არის. რაშუაშია ბანკი, რაშუაშია კერძო, როცა სიასის დაზარალებულები ყველა ვართ. მეორე საკითხი, იმ 94-ში 44 კაცი ბანკია. იქ დარჩენილი 50 კაციდან 15-20 ოჯახს პრობლემა მოგვარებული აქვს და ვერ გავიგე 20 კაცს ეხმარებია? ისე გამოდის, რომ მიკროსაფინანსო და კერძოები ფინანსდება და საბანკო აი სისტემაში ვინც დაზარალებულია, იგინი და არა. ვითხოვთ აი ამას, რომ ეს 94 კაცი არ იქნას გაყოფილი. ვთხოვთ, რომ ბანკი და ის გაერთიანოს არ გამოყოს. რომ ამდენი 1 წლის ლოდინის შემდეგ არ დავრჩეთ სულ ხაერში ჩვენი, ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა.